ბათუმში რიგით მე-12 საერთაშორისო ფესტივალი მიმდინარეობს. ღამის სერენადების გახსნის კონცერტი ცნობილი ქართველი კომპოზიტორი სულხან ცინცაძის 95 წლის იუბილეს ეძღვნებოდა. კონცერტზე მსმენელისთვის მისი 4 საფორტეპიანო პრელუდია და საკვარტეტო მინიატურები შესრულდა. ფესტივალი 2 და 4 სექტემბერს თბილისში გადაინაცვლებს. შეგახსენებთ, სულხან ცინცაძე იყო პროფესორი საქართველოს კომპოზიტორთა კავშირის გამგეობის წევრი და თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორი. ქართული მუსიკის განვითარებაში შეტანილი 8 წლისთვის მას საქართველოს სახალხო არტისტის წოდება აქვს მინიჭებული. ცინცაძემ 12 სიმებიანი კვარტეტი დაგვიტოვა. სრულიად გამორჩეული დღეა ჩემთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში ბათუმში დაკვრა ყოველთვის ძალიან განსაკუთრებით მიხარია და რა თქმა უნდა, ქალბატონ ლიანა ისაკაძის მიერ დაარსებული ფესტივალი ყოველთვის ჩემთვის არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ფესტივალში მონაწილეობა და არაერთი დაუვიწყარი კონცერტი მაკავშირებს, როდესაც ქალბატონ ლიანასთან ერთად უკრავდი, ასევე მის მიერ ჩამოყვანილ არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან სხვადასხვა ქვეყნებიდან. ერთირთულესთან იყო ეს დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით არაჩვეულებრივ სოლისტებთან ერთად, ჩვენ მხარდამჭერებთან ერთად და ძალიან გვიხარია, რომ ტრადიციული ფესტივალი ტრადიციულად ბათუმში დღეს საზეიმოდ გაიხსნა. 2 და 4 სექტემბერს ფესტივალი გადაინაცვლებს თბილისში. ჩატარდება ძალზედ საინტერესო კონცერტები. 2 ახალი ნაწარმოები ქართველი კომპოზიტორისა შეიქმნა სპეციალურად ჩვენი ფესტივალისთვის, წლემანდელი ფესტივალისთვის და ეს არის მართლაც რომ შესანიშნავი ნაწარმოებები ჩვენი უკვე გამოჩენილი კომპოზიტორის და პიანისტის დიდი ტრადიციის და დინასტიის წარმომადგენლის გიორგი შაგრზაშვილის 4 საფორტეპიანო კონცერტი მას შეასრულებს მისი ქალიშვილი ელენე შაგრზაშვილი.